მოგესალმებით მეგობრებო. დღეს მინდა გადავიღო ესეთი რამ FIFA 19 Ultimate Team-ი და გავხსნით რამოდენიმე პაკს, თუ სადღაც 10 ცალი გვაქვს და გავხსნათ ეს 10 პაკი. მოკლედ, მოდით დავიწყოთ პირველი პაკით. სულ რაღაც 4 მოთამაშე იქნება ამ პაკში. Solo ჩემი თავი. მოკლე. Ну, solo 3, ეს ვიცი კაცო. State Brestois, кай брат, ეს გავუშვათ. Да, ჩვენი შემდეგი აკი იყოს ეს. А. Трансფერის კერა და კონტაქტები ყოფილა, кай, ეს გამოგვადგება. Ну, если ни контактები ყოფილა, ავი ოთ ესეც. Иде 4, а, ეს ანტრედებელია. Мара. Вор, вот оно же რა, чуди. Иде контракт баки. Иде. აკე ცოტა მოგვიანებით გავხსნათ ეს პაკები, ეს ავიღოთ. ნეიმარსა ვენაცვალეთ. ისევ კონტრაქტები გახსენი. აი, ოპა, 80 პლუს, 83 პლუსებით, აი ა საღო? ე, მარტო ერთი მოქვს რა, პონტია ეს კაცო. აი, ჩავაგდო, გაგავა. და ჩვენი შემდეგი ბაკი. გარია. პროსტა შვიდი თამაში რა პონტია. და ოპა, აქ იქნება, აქ უნდა იყოს კარგი რაღაც. და გავხსნათ ჩვენი შემდეგი პაკი. და ჩვენი დღესთვის ბოლო პაკი. უამრავ შეჭმის რა. მოკლედ. ოა, კიდე. კაი. მოკლედ, ეს იყო ჩვენი ვიდეო დღესთვის. თუ მოგეწონებათ და ლაიქით, გვარ მოგეწონებათ, ან ლაიქით მიეცით რა. მადლობთ ყურადღების თუ ის.